და სახლში ეხება კორექტირებულ ბიუჯეტს, ბიუჯეტი ჯერ ისევ კომიტეტებში განიხილება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნინო არღულიანი საუბრობდა. თურქმენეთის პირველი პირის ვიზიტის მეორე დღე საქართველოში სრულდება გურბანგული ბერდი მუჰამედოვი საქართველოს დღეს დატოვებს. ვიზიტის დასასრულს თუმარმა გიორგი მარგველაშვილთან ერთად სამების საკათედრო ტაძარი დაათვალიერა, მანამდე კი მას მეცნიერებათა აკადემიის საპატიო წევრის წოდებაც მიენიჭა. თემას პირდაპირ ეთერში ქეთი ხიდიშელი განაგრძობს. ქეთი, გისმენთ. დიახნინა, თურქმენეთის პრეზიდენტს მეცნიერებათა აკადემიის საპატიო წევრის წოდება უკვე მიენიჭა. დიპლომი ბერდი მუჰამედოვს გადაეცა მსოფლიოში მშვიდობის გამტკიცებისთვის და ასევე ქართველ და თურქმენ ხალხ შორის ურთიერთობის გაღრმავებისთვის. ღონისძიებას ესწრებოდნენ თურქმენეთის დელეგაციის წევრები, ასევე ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს იმყოფებოდნენ საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები. ციტყვით გამოვიდა თურქმენეთის პრეზიდენტის ბერდი მუჰამედოვმა, ისაუბრა ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობებზე და ასევე ტექნოლოგიების განვითარების მნიშვნელობაზე. როგორც ციცით, ორ ქვეყანას შორის გაფორმებული ხელშეკრულებების მოიცავს ასევე ურთიერთ თანამშრომლობას სწორედ მეცნიერების სფეროში. ბერდი მუჰამედოვმა ასევე კიდევ ერთხელ განაცხადა იმ სამომავლო პროექტებზე, რომელსაც საქართველო და თურქმენეთი ერთობლივად გეგმავს. საუბარია ახალ პროექტზე სახელწოდებით ლაპის ლაზური, რომელიც ითვალისწინებს ახალი სატრანსპორტო დერეფნის შექმნას. პროექტის ინიციატორია ავღანეთში. ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ხელი შეუწყოთ საქართველოსა და თურქმენეთს შორის სხვადასხვა ტვირთის სატრანზიტო გადატანას. ამიტომ არ უნდა დავიშუროთ ჩვენი ძალისხმევა, რომ ეფექტურად განვახორციელოთ ეს პროექტი. მინდა ასევე აღვნიშნოთ თქვენი მთავრობის და უშუალოდ თქვენი მზადყოფნა. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის გადაწყვეტილებით ბატონ პრეზიდენტს მიენიჭება საპატიო აკადემიკოსის წოდება. დღევანდელ ამ ცერემონიას ესწრებიან ერთისმხრივ მეცნიერებათა აკადემიის სრული შემადგენლობა, ხოლო მეორესმხრივ თურქმენეთის მთავრობის წევრები, ვიცე-პრემიერები და მინისტრები. ურთიერთობების გარკვეულწილად ვთქვათ, ფრონტი არ გადის მხოლოდ პოლიტიკაზე, არამედ ეს არის მეცნიერებაც, კულტურაც და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ორ ქვეყანას შორის, საქართველოს და თურქმენეთს შორის, თუნდაც ამნაბიჯით ძალიან კაფე ურთიერთობები ჩამოყალიბდება. თურქმენეთისა და საქართველოს პრეზიდენტებმა ცოტახნის წინ დაათვალიერეს სამების საკათედრო ტაძარი. ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში თურქმენეთის პრეზიდენტმა შეხვედრა გამართა საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან და საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარესთან. შეიძლება ითქვას, რომ ბერდი მუჰამედოვის ოფიციალური ვიზიტი საქართველოში ამით დასრულებულია. საპასუხო ვიზიტი საქართველოს პრეზიდენტის თურქმენეთში წლის ბოლოს იგეგმება. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ქეთი ხიდიშელი საუბრობდა. ერთიანი ეროვნული გამოცდების მეორე დღე